მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭის ეთერშია ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე მისი წამყვანი თემოინა სარიძე ვარ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პროექტის შესახებ, რომლის სახელწოდებაც არის დაგეგმე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. ეს არის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ადგილობრივი ბიუჯეტის ბიუჯეტირების პროცესში მოქალაქეების ჩართულობას და საკუთარ ინიციატივების თვითმართველობამდე მიტანას. დღევანდელი გადაცემა IP სოციალური ეკონომიკური განვითარების ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით გადის ეთერში. და ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ბატონი გურამ ელიქიძე და ნინო გივაშვილი, ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემის სტუმრებისთვის. ბატონო გურამ, დღეს ჩვენ საუბრობთ დაგეგმე მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შესახებ. რახან ეს პროექტი რამდენიმე წელია უკვე ახალციხეში, როგორც ვიცით, ხორციელდება. საინტერესოა, რომ მოგვიყვეთ რამდენიმე სიტყვით, რას გულისხმობს ეს პროექტი და როგორია თქვათ ჩართულობა მოქალაქეების, რამდენი წელია ხორციელდება ჩვენს ქალაქში და რამდენი იდეის დაფინანსება მოხდა გასული წლების განმავლობაში. მოგესალმებით. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება სამოქალაქო ბიუჯეტირებაზე, ანუ დაგეგმე შენი ბიუჯეტი, რომელიც მიხედვითაც რაც იდეაში გულისხმობს მოქალაქეთა ჩართულობას ბიუჯეტის დაგეგმის პროცესში. ხია მართლობისა და დემოკრატიული მართლობის გაძლიერებისათვის აუცილებელია მოქალაქეთა ინტენსიური და უფრო მაღალი დონის ჩართულობა თვითმართველობის მიმდინარე პროცესებში და მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი რაც თვითმართველობას აქვს არის ბიუჯეტი და სწორედ ამ ბიუჯეტში მოქალაქეთა წვლილი რომელიც განსაზღვრავს მათ ინტერესებს, განსხვავებულ ინტერესებს, რომელიც თქვათ იგივე სტრატეგიული დაგეგმის პროცესში არ მოხდა მუნიციპალიტეტში. ეს 2018 წლიდან დაიწყო ჩვენთან, 2018 წელს დავიწყეთ ეს პროცესი, რომელიც მთლიანად ელექტრონულ წარმოებაზე არის აგებული. აქ არ აქვს გამოცხადებაც ელექტრონულად ხდება, რომელსაც მიხედვით ჩვენს მუნიციპალიტეტის საიტზე და ასევე Facebook გვერდზე არის გამოტანილი. საიტზე უნდა შევიდეს ადამიანი, იქ არის მონაცემები, რომელსაც მიხედვით უნდა შეავსოს და აი ამ საიტის მეშვეობით არეგისტრირებს თავის მონაცემებს და ასევე იმ იდეას და იმ აზრს, რომელიც მას უნდა. რა არის პრინციპი? აქედან გამომდინარე, ეს არის ის, რომ მოქალაქეებმა, რომელსაც დაინტერესებულები არიან სხვადასხვა და გააჩნიათ თავიანთი მოსაზრება იმისათვის, რომ თავიანთი გარემო, ეს ქალაქი იქნება თუ თემი უკეთესი გახადონ, რაღაც გარკვეული სიახლეები შეიტანონ და მათ ეძლევა თამისი უბლებ. და ამ ელექტრონული წარმოების შემდეგ, ატვირთვის შემდეგ თავისი იდეისა, მერე ამ იდეების დასრულების შემდეგ ხდება უკვე გადარჩევა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ორი პრინციპი არის გადარჩევისა. ერთი ეს არის, როდესაც ვთქვათ 50000 ლარზე არის გამოცხადებული ესა, რომელიც პროექტი თუ აღემატება მას, ამ შემთხვევაში შეიძლება ამ პრიორიტეტში ვერ მოხდეს, მაგრამ ის საინტერესო იდეა თუ იქნება, ის სხვა ინფრასტრუქტურის პრიორიტეტში გადავა და აქედან გამომდინარე მუნიციპალიტეტ მომავალ სამოქმედო გეგმაში აისახება. და ამასთან ერთად მეორე ეს არის, რომ არ უნდა იყოს ის იდეა უკვე ჩასმული მუნიციპალიტეტის იმ დაგეგმის პროცესში, რომელიც დეტალებზე ცოტა მოგვიერებით ვისაუბროთ, უბრალოდ გასული წლების განმავლობაში, რომ გასული წლების განმავლობაში ახლა პირველ წელს იყო იდეა, იყო როგორც გამწვანე შენი ქალაქი, ასეთი ეს იყო, რომელიც უკვე დაიწყეთ 2018 წელს ეს იდეა და რამოდენიმეჯერ უფრო მეტი თანხა დავხარჯეთ იმისათვის და იცით, რომ ყოველ წელიწად ახალ-ახალი ნარგავები ემატება ქალაქს, რომელსაც მთლიანობაში ყველა ძირითადი ცენტრალური ქუჩები, აგრეთვე სკვერებში დაერგა უამრავი ახალი ნარგავები, გაკეთდა და დამატებითი სკვერები, რამაც საშუალება მისცა აი ამ იდეის განხორციელებას. 2019-ში შემდეგში ჰქონდათ უკვე ორი რამოდენიმე პროექტი, იყო მათ შორის ორი განხორციელდა, რომელიც იყო კდის ზეუბნის განათება, რომელსაც მოსახლეობას ჰქონდა და მათ ეს არის ზედა სოფელი, რომელსაც გაიმარჯვა ამ იდეამ და რომელიც უკვე განხორციელდა. და ასევე იყო ახალგაზრდები ტურიზმის განვითარებისათვის, ისიც რომ ქალაქმა დაიწყო ყოფილი სამხედროების ტერიტორიის სამი ახალგაზრდული ცენტრის მშენებლობა, რომელიც მთლიანობაში მოიცავს ყველა იმ სივრცეს, რაც აუცილებელი არის ახალგაზრდებისათვის.
2020 წელში კონდოთ გამარჯვებული პროექტი გამოვლინდა აბის დასახლებაში, ეს არის ტრენაჟორების მოწყობა, რომელიც უკვე მიმდინარეობს ახლა, მისი დასრულებული ტენდერი და მისი შერჩევა შეფასება მიმდინარეობდა, რომელიც განთავსდება ასევე და თავიანთი იდეის ავტორებს შეუძლიათ უკვე მოინახულონ, ნახონ თავიანთი და სხვა ადამიანებსაც უბიძგონი იქით, რომ მათ ბევრი სხვა იდეები შემოიტანონ, მისცენ თავიანთ იდეას ხმა და მიყვანონ გამარჯვებამდე და მუნიციპალიტეტი ვალდებული იქნება უკვე ეს ასახოს ბიუჯეტში და განახორციელოს, რაც მათთვის გამარჯვების მომტანია. მადლობა კაპიტანინა, როგორც ვიცით, წელს ბორჯომშიც იგეგმება ამ პროექტის განხორციელება. საინტერესოა, რატომ გადაწყვიტა მუნიციპალიტეტმა პროექტის დანერგვა ბორჯომის მუნიციპალიტეტშიც. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. მოგახსენებთ პროექტის შესახებ, როგორც ყველა მუნიციპალიტეტისათვის, ასევე ბორჯომის მუნიციპალიტეტისათვისაც ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ფაქტორს წარმოადგენს ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტი მორგებული იყოს მოსახლეობის მოთხოვნებზე და საჭიროებებზე. აქედან გამომდინარე, ეს პროექტი ზუსტად პირდაპირ მიმართებაშია აღნიშნულ საკითხთან და მოსახლეობას ეძლევა საშუალება ჩაერთოს საჯარო ფინანსების მართვაში, წარმოადგინოს თავისი საპროექტო წინადადება, რომელსაც შემდგომ მუნიციპალიტეტი მიიღებს, განიხილავს და რა თქმა უნდა მზადვართ ყველა მოქალაქისგან მივიღოთ ნებისმიერი საპროექტო წინადადება, რომელსაც განვახორციელებთ მომავალი წლის ბიუჯეტით. აქვე აღნიშნავ, რომ მიმდინარე წელს ჩვენ გამოთქვით თანხმობა პროექტის განხორციელების შესახებ და მერის ბრძანებით განისაზღვრა, რომ პროექტის ფარგლებში განხორციელდება 4 საპროექტო წინადადება. ჯამში ამისათვის 600,000 ლარი, ვფიქრობთ, რომ გავითვალისწინებთ 2022 წლის ბიუჯეტში. თითოეული პროექტის ღირებულება იქნება, ანუ არაუმეტეს 80,000 ლარისა. 4 პროექტიდან ერთი პროექტი განხორციელდება ქალაქში და დანარჩენი 3 პროექტის განხორციელებას გეგმავთ მუნიციპალიტეტის დაბებსა და სოფლებში. მოსახლეობას საშუალება აქვს ვებგვერდის საშუალებით, თვითონ მუნიციპალიტეტის ფეისბუქ გვერდითაც შეუძლიათ იხილონ ონლაინ პორტალი, სადაც დაარეგისტრირებენ თავის საპროექტო წინადადებას. აღნიშნავ აქვე, ეს არის borjomi.gov.gi. აი სწორედ ეს მომენტი არის საინტერესო, როგორ ხდება თქვა ცალკეულ მუნიციპალიტეტებში, ამ შემთხვევაში ახალციხის მუნიციპალიტეტში და ბორჯომის მუნიციპალიტეტში, რავადები არის განსაზღვრული საპროექტო წინადადებების წარმოადგენისთვის და რა ეტაპებს გადის ყველა ეს პროექტი, რომელსაც მოქალაქე ან მოქალაქეთა საინიციატივო ჯგუფი წარმოადგენს. როგორი არის პირველი ნაბიჯი, შემდეგ რა ეტაპებია და როგორ გადის ბოლო, ასე ვთქვათ, პროექტი იმ ბოლო ეტაპამდე, როდესაც იწყება მისი განხორციელება? კი ბატონო, მოგახსენებთ, წამოც უნდა მეთქვა და ეხლა კიდე გავიგეო, რომ აი ამ ტიპის საქმიანობის დაწყებას ჩვენ USAID-GGIS პროექტის ფარგლებში მოხდა 2018 წელს და აი 2018 წელს პირველ ეტაპზე სწორედ მათი ჩართულობით და მათი დახმარებით დაიწყო ამ პროექტის განხორციელება, რომელიც შემდეგ წლებში უკვე დამოუკიდებლად მუნიციპალიტეტი ახორციელებს, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად ირიბად მაინც სარეკლამო კუთხით ხდება მათ მიერ ჩვენი დახმარება ამ იდეისა, რომელიც იდეას ახორციელდება. ჩვენ პირველი წლის შემდეგ უკვე ინსტიტუციურად მოვაწყდით, ისე რომ შევიმუშავეთ სპეციალური მეთოდოლოგია, მიღებული იქნა დანება, რომლის მიხედვითაც 3 ეტაპი არის, ესა და ყოველ წლის 1 ივნის დაიწყება მისი იხსნება პორტალი და იწყება განცხადებების მიღება და აღნიშნული განცხადებების მიღება გრძელდება 31 აგვისტომდე, სადაც ყველა მოქალაქე შეუძლია შეიტანოს და რეგისტრირდეს და თავის იდეა მოწოდოს. 31 აგვისტოდან 2 კვირის განმავლობაში ხდება ამ პროექტების გადარჩევა. გადარჩევა ეს არის, ეს არ ნიშნავს, რომ თუ რაღაცა მოგწუს რაღაც. არა, ეს გადარჩევა არის პირობებს, რა პირობებითაც არის. აკმა ყოფილებს თუ არ დაანჩენ, სხვანაირად აქ არანერი სხვა გადარჩევაზე არ არის ლაპარაკი. ეს არის აბსოლუტურად და ყველა გადარჩეულ პროექტთან დაკავშირებით ინდივიდუალურად მეცემათ პასუხები, თუ რატომ ვერ მოხვდა ესა თუ ის პროექტი ამ გადარჩევაში, განმარტებებით, რომ ადამიანს არ დარჩეს, თქვათ, გაუჭირვალობის ან უკმაყოფილების გზნობა, რომ რატო ეგ თქვა მის იდეას უარი.
ამის შემდეგ გადარჩეული შემდეგ იდება უკვე გადარჩეული პროექტები და მიმდინარეობს უკვე ხმისმიცემის პროცედურები თვის ბოლომდე. ამ ხმისმიცემის პროცედურების დასრულების შემდეგ უკვე უბრალო უმრავლესობით, რომელიც იქნება, რომელიმე პროექტს აქ მნიშვნელობა არ აქვს, სად იქნება, როგორ იქნება, აქ არანაირი ჩარევა მუნიციპალიტეტის მხრიდან. თვითონ საზღვრავენ, უკალო ქალაქი იქნება, თემი იქნება, ჩვენ არანაირი შეხება არ აქვს, რაც იქნება, იქიდან გამომდინარე მიიღებს უმრავლესობას და ამ ხმის უმრავლესობით ხდება უკვე ის გამარჯვებული პროექტი, იმიტომ რომ ეს პროცესები უნდა მოესწროს, რომ უნდა წლის ბიუჯეტში მოხდეს აი ამ თანხის ასახვა. ამასთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ მუნიციპალიტეტს აქვს გამოცხადებული, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ერთი პირველი ადგილზე გამარჯვება 50000 ლარის ფარგლებში, ჩვენ 2019 წელს რამდენიმე პროექტი დავაფინანსეთ, იმიტომ რომ კარგი იდეები იყო მოსული, აქედან გამომდინარე ამ ტიპის საქმიანობა შესაძლებელია თუ ეს იდეები იქნება, რომელიც მიიღებს ხო დიდ უმრავლესობას და ეს იქნება მისაღები ამ იდეის შეუმტანისათვის და იმ ნაწილ მოსახლეობის რომელიც ხარ დაუჭეს, რა თქმა უნდა, მოწოდოს დამატებით შეუძლია ის პროექტების დააფინანსოს, რომელსაც ექნება მაღალი, ალბათ მაღალი ხმების რაოდენობა, დიდი ხმების რაოდენობა და საშუალებას მოგვცემს ჩვენ, მოწოდა გადაწყვეტილება მიიღოს და განსაზღვროს იგი მომდევნო წლის ბიუჯეტში. ალბათ საინტერესოა ამ შემთხვევაში როგორ არის ბორჯომში, თქვა გადის თუ არა პროექტები იგივე ეტაპებს, როგორც თქვა დახაცხეშია. დაახლოებით ვადები ერთი და იგივეა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საპროექტო წინადადებების მიღება, რომლის ვადა არის მიმდინარე წლის 31 აგვისტოს ჩათვლით. შემდეგ ეტაპზე, 15 სექტემბრამდე მოხდება წარმოდგენილი პროექტების გადარჩევა, რომლის გადარჩევასაც უზრუნველყოფს მერიაში კონკრეტულად სამოქალაქო ბიუჯეტისათვის შექმნილი სამუშაო ჯგუფი. ანუ პროექტების გადარჩევის შემდეგ უკვე დაიწყება კენჭისყრაზე გაშვება, გამარჯვებული პროექტები უნდა გამოვლინდნენ კენჭისყრის გზით ხმათა უმრავლესობით. თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ პროექტების გადარჩევის დროს არის წინასწარ დადგენილი კრიტერიუმები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს წარმოდგენილი პროექტები. ჩამოვთვლი ამ კრიტერიუმებს. პირველი და უცილებელი მოთხოვნა არის, რომ საპროექტო წინადადება უნდა ხორციელდებოდეს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, საპროექტო იდეა უნდა შედიოდეს მუნიციპალიტეტის საკუთარი უფლებამოსილებაში, აღნიშნული პროექტი არ უნდა იყოს მუნიციპალიტეტის მიერ მიმდინარე ან დაგეგმილი ქონდეს მომავალი წლის ბიუჯეტით, ასევე ტექნიკურად შესაძლებელი უნდა იყოს პროექტის განხორციელება და ბიუჯეტის სავარაუდო ოდენობა არ უნდა ცდებოდეს თვითონ მუნიციპალიტეტის მიერ თითოეულ პროექტისათვის განსაზღვრულ ბიუჯეტის ოდენობას. ეს ის ძირითადი კრიტერიუმებია, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს წარმოდგენილი პროექტები. აი, ძალიან საინტერესოა თქვა მოქალაქემა, რომლებიც შეარჩევენ ამ პროექტებს. თვითონ უბრალოდ უნდა გასაზრონ, უნდა დაწერონ იდეის დონეზე, თუ ეს უნდა იყოს თქვა კონკრეტულად პროექტის ნაბიჯები გათვლილი, ასევე განსაზღვრული უნდა იყოს წინასწარ ბიუჯეტი. იდეა უნდა იყოს, მაგრამ ახლა იდეა, რომელიც ახლა თავის თავში უკვე თქვა, როდესაც რაღაცა ახალგაზრდული სივრცის შექმნა, ხო, ვთქვათ, რაღაც გარკვეულწილად შეიძლება იყოს პარკში რაღაცა ნაწილი, რომელსაც უნდათ მათრო, ვთქვათ, განავთავსო რაღაცა ნაწილი, იქნებ ვიღებ იმ თანხაში ეტევა, ვთქვათ, იგივე რაც მიახლოებით იციან, ვთქვათ, იგივე გამწვანების საკითხი იციან, ვთქვათ, რომ რა თანხებთან იქნება ეს დაკავშირებული. აქ ახლა ახალი ბაღის მშენებლობას იდეას ვერ დავიმთ, რომ ეს შესაძაც მუნიციპალიტეტი ახორციელებს. აქ არის ისეთი ეს, რომელსაც ვინც ბევრმა იცის და გაცნობილია, ხო, ვთქვათ, 18-22 წლების მუნიციპალიტეტ სტრატეგია 20-25 წლების, ვთქვათ, რა ჩვენს ვინც ადევნებს ჩვენს საიტსა და Facebook გვერდს, სადაც ვთქვათ ბიუჯეტის ცხადდება და ქვეყნდება ბიუჯეტის საშუალოვადიანი გეგმები, იქ არის ჩაშლილი ისინი, რომელიც მიხედვით ცალკეულ თემში და ცალკეულ ქალაქში რა პროექტები ხორციელდება და იმის გარდა, ვთქვათ, აქ ამ შემთხვევაში სწორედ ისეთი, რომელსაც არ არის გათვალისწინებული და მათ უნდა მოარგონ და მათ ჭირდებათ ეს. ბევრი საინტერესო და ისეთი ახალგაზრდები ძალიან აქტიურობენ და იმედი მაქვს, რომ წელს უკვე სადღაც 50000-ზე მეტი უკვე განაცხადი არის შემოსული ჩვენთან დაწყებიდან და კიდევ არის დრო და თვის ბოლომდე კიდევ ბევრი განაცხადი შემოვა, რომლის მიხედვითაც უკვე მერე დაიწყებს მუშაობას.
ვფიქრობ მოქალაქეებზე ძალიან საინტერესო იქნება, თქვათ, როგორი იქნება ის ინფორმაცია, როგორი იქნება მათი ჩართულობა შემდეგ პროექტის განხორციელების ეტაპზე უკვე, თქვათ, როგორია ამ პროექტის გამარჯვებული პროექტში იდეის ავტორის ჩართულობა და ასევე თუ შეუძლიათ თქვათ მოქალაქეებს არაერთი არამედ რამდენიმე იდეის შემოთავაზება მუნიციპალიტეტისთვის. რა თქმა უნდა, შეუძლიათ, ანუ არ არის საპროექტო წინადადებების რაოდენობა შეზღუდული, ნებისმიერ მოქალაქე, რომელიც არის სრულწლოვანი და არის ჩვენ შემთხვევაში ბორჯომის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებული, შეუძლია რომ შეავსოს განაცხადი საპროექტო წინადადების წარმოდგენაზე. ანუ იდეა, ზოგადად საპროექტო წინადადება შემოაქვთ იდეის დონეზე, უნდა ქონდეს პროექტის დასახელება და პროექტის მოკლე აღწერა, ანუ თავისი შეხედულებების მიხედვით რას გულისხმობს პროექტის მოითხოვება მხოლოდ იდეის დონეზე და სავარაუდო ბიუჯეტის მითითებით. ბატონო გურამ, აი 2018 წლიდან ვახსენეთ, რომ ახალციხეში ხორციელდება ეს პროექტი. საინტერესოა, როგორი იყო მოქალაქეების ჩართულობა გასული წლების განმავლობაში და ძირითადად რა სახის პროექტებით არის დაინტერესებული ადამიანები მოსახლეობა? ძირითადად ნაწილი ახლა მაგალითად 2018-ში 78 განაცხადი იყო შემოსული, სადაც ხმა მისცა პირველი, როდესაც იყო ამ 207 მოქალაქე მისცა პირველად 2018 წელს და მაშინ როდესაც გამოვიდა გამარჯვებული ქალაქი. გამარჯვებული ბიუჯეტის განხილვის დროს მოწეული არის, ვიცოთ, ამ ადამიანს და იქ სხდომაზე ხდება მისი წარდგენა, რომ თქვა იგივე რომელიმე იდეამ გამოიმარჯვა ამ შემთხვევაში, თუ მას ამას საწინააღმდეგო არ ექნება, შეგვიძლია თქვა იმის შეიძლება არ უნდოდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის და მოსახლეობისათვის რომ გავხადოთ ეს ადამიანი უფრო ცნობადი, რომლის იდეამაც წარმოადგინა და რომლის იდეამაც გამარჯვება მოიპოვა. 2019 წელს 119 იდეა შემოვიდა და 1814-მა მოქალაქემ დაუჭირა მხარ. ასევე იყო 2020 წელსაც, რაღაც 120-მდე შემოვიდა და 2000-მდე მოქალაქემ დაუჭირა მხარი. გეომეტრიული პროგრესი იზრდება მოქალაქეთა ჩართულობა და ამ შემთხვევაში იდეის ავტორების პოპულარიზაციაც, თვითონ იდეის ავტორები ხახდნენ პოპულარიზაციას თავიანთ თემში, უბანში, ქუჩაში, ხვდებიან მოსახლეობას და უხსნიან ამ იდეას, რომ მათ მხარი როგორ უნდა დაუჭირო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მთლიანად ელექტრონულ წარმოება გვაქვს, არანაირი სხვანაირად გამორიცხულია, თუ მოქალაქე არ შევიდა პორტალზე და არ მისცა ხმა, რანაირ გამარჯვებულ პროექტს ვერ მიიღეს. აქედან გამომდინარე, სწორედ ეს იდეების ავტორები, რომელთაც თავიანთი გუნდი ყავთ, რომელთაც ცდილობენ, რომ მათი იდეა მიმოიპოვოს გამარჯვება და იციან, რომ სხვანაირად ისინი ამ გამარჯვებას ვერ მიაღწევენ და ამ პრინციპით საკმაოდ დიდია მოსახლეობის დაინტერესება და იზრდება და იმედი მაქვს, რომ წელს კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, კიდევ უფრო მეტი რაოდენობა და კიდევ უფრო საინტერესო ახალი იდეები შემოვიდა, რომელსაც მათ მუნიციპალიტეტი შეძლებს მის განხორციელებას სამომავლოდ, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირად იცით თქვენ, რომ ბიუჯეტთან მიმართებაში მათი როლის გარდა ამისა მოქალაქებმა დაინახონ ბიუჯეტი სადღაც კერკეთდება. აგერ არის თვითონ ადამიანებს შეუძლიათ თავიანთი ბიუჯეტში მიიღონ მონაწილეობა და შედეგიცაც გავიდნენ. შეიძლება ითქვას, წელს ჩვენ მოქალაქებს ისიც, რომ ყველას სპეციალისტია თუ არ არის სპეციალისტი, ყველა საინტერესოა ბიუჯეტი. როგორ ხდება ბიუჯეტი შედგენა, რა ბუხლებში, როგორ ამინდის განაწილება და ამ შემთხვევაში მათ ეს თავარი უწყებასაც შეუძლიათ მათ იყონ მონაწილეობა და ესტრონ მე შემდეგში უკვე ბიუჯეტის განხილვის პროცესსა თვითონ მიიღონ მონაწილეობა იმ პროცესში, რა პროცესსაც ისინი აქტიურად იქნებიან ჩართულები. მთავარია მე მოუწოდებ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ბენეფიციარებს, რეგისტრირებულ ბენეფიციარებს, რომ შევიდნენ მუნიციპალიტეტის საიტზე, Facebook გვერდზე, გადავიდნენ ამ დაგეგმიშენი ბიუჯეტის განაცხადთან და უკვე ამ განაცხადების მიხედვით, სანამ ჯერ კიდევ არ არის გვერდზე, თუმცა 11 აგვისტოს შეუძლიათ მათ დაამატონ თავიანთი იდეა და განაცხადი და შემდეგში უკვე მონაწილეობა მიიღონ უკვე ხმის მიცემის პროცედურაში, რომ თავიანთი იდეას თავისთვის კი არის, რომ მოსახლეობისთვის არის. ეს არის იდეა ადამიანების რაღაც გარკვეულ სეგმენტზე, ჯგუფზე, რომელსაც უნდათ რომ უკეთესი გარემო შეიქმნა თავიანთ
საცხოვრებელ ადგილს. კონდაგუსოთ შემდეგ შეკითხოს, როგორც ვიცით, მუნიციპალიტეტების მასშტაბით უკვე დაწყებულია გარკვეული სახის საინფორმაციო კამპანიები და მოსახლეობას ეცნობა პირისპირ ამ პროექტის შესახებ. მაინტერესებს, როგორია ჩართულობა თქვენს მუნიციპალიტეტში და როგორი მოლოდინები გაქვთ პროექტის დასრულების შემდეგ? დიახ, მოგახსენებთ, საინფორმაციო კამპანიის განხორციელებას უზრუნველყოფს სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი, რომელიც ახორციელებს როგორც ქალაქში, ასევე სოფლებში და დაბებში მოსახლეობის ინფორმირებას აღნიშნული პროექტის შესახებ. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, აქტიურად არიან მოსახლეობა ჩართული, დაინტერესებულები არიან. დღევანდელი მონაცემებით ჩვენ ცოტა გვიან ჩავერდეთ ამ პროექტში. 14 საპროექტო წინადადება უკვე ატვირთულია. და იმედი მაქვს, რომ ჩვენი მოსახლეობა აქტიურად ჩაერთვება, წარმოგვიდგენს ისეთ ინოვაციურ და საინტერესო პროექტებს, რომელიც მუნიციპალიტეტის მიერ ჯერჯერობით არ გვაქვს დაგეგმილი და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენს ყველანაირად გვერდში დაუდგებით მოსახლეობას და ჩვენი მხრიდან რაც საჭირო იქნება მივიყვანთ პროექტებს საბოლოო ეტაპამდე. ჩვენს მოყურებელს შევახსენე, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლავდა, საუბრობდით დაგეგმილი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი პროექტის შესახებ, რომელიც ბორჯომის და ახალციხის მუნიციპალიტეტებში ხორციელდება. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ბატონი გურამ მელიქიძე და ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის ინფრასტრუქტურის განვითარების ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო გივაშვილი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს მოყურებელს კი შევახსენებ, რომ დაგიბრუნებით მომდევნო კვირას ახალი თემით ნახვამდის.